2009 წლის შემდეგ, მაისის შემდეგ ერთი ბარელი ნედლინათობის ფასი 50 ამერიკულ დოლარზე პირველად ჩამოვიდა და 49 დოლარი და 90 ცენტი შეადგინა. ამერიკის შეერთებულ შტატებში კი ერთი ბარელი ნავთობი 49 დოლარი ღირს. მსოფლიო ბაზარზე ნავთობის ფასის კლების ტენდენციის მიუხედავად საქართველოში საწვავის ფასი უმნიშვნელოდაა შემცირებული. ბენზინ გასამართ სადგურებში ბენზინის ღირებულება ბოლო თვეების განმავლობაში ეტაპობრივად 5 თეთრიდან 40 თეთრამდე შემცირდა. 1 ლიტრის ფასი საშუალოდ 1.75 მეასედი ან 1.81 მეასედ თეთრამდე მერყეობს. ბენზინზე ფასების კლების პარალელურად ფასების მატების ტენდენცია შეინიშნება თხევადაირზე. თუ დაახლოებით 6 თვის წინ გაზ გასამართ სადგურებზე ბუნებრივი აირის ფასი ერთლარს არ აღემატებოდა, დღევანდელი მონაცემებით მისი ღირებულება 1.15-1.20 თეთრის ფარგლებში მერყეობს. არა დაკლები. Რაც შედარებაა ახლა ნავთობთან შედარებით, ხო? იმ ფასებთან შედარებით, აჰა, კაი, ლარი მაინც უნდა იყოს. იმიტომ რომ ძალიან დაცემული 48 დოლარია დღეს. 47, 48 დოლარია დღეს ნავთობი. და თუ 2.125 დოლარი რომ ღირდა ბარელი, მაშინ თუ ღირდა 2.25, დღეს რამდენია? 48 დოლარია. რატო არ უნდა დაეცეს? როგორც ლაპარაკობდნენ ტელევიზიით, მე მგონი უნდა ქვევით უნდა იყოს კიდე ფასი. დაბალი. ზამთარია, მოთხოვნილება მეტია. დოლარი თამაშობს, ლარი უფრო და ალბათ მაგასთან დაკავშირებულია. გაძვირდა, ხო, 10-15 თვით. ადრე რამდენი იყო? მე ვიცი ლარი 5. ეხლა ლარი 20.